Genocidul მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაული და ტყვეობაში მყოფი ადამიანების სასტიკი წამება 2008 წლის მოვლენების გამოძიება ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების დროს დაიწყო. Საომარი მოქმედებებიდან 5 წლის თავზე კი ახალმა მთავრობამ ახალი საგამოძიებო კომისია შექმნა. Прокуратура უკვე მესამეთვეა თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად საომარი მოქმედებების დროს მაღალჩინოსნების მხრიდან ჩადენილი შესაძლო გადაცდომების ფაქტებს იკვლევს. Თუმცა ამ დრომდე უცნობია დაიკითხა თუ არა რომელიმე ყოფილი მაღალჩინოსანი. Უფლება დამცველთა ერთ ნაწილი რვაკაციანი საგამოძიებო ჯგუფის მუშაობით უკმაყოფილოა. 65 წლის ენვერ ბაბუციძე ერთ-ერთია, ვინც აგვისტოს ომის დროს ოსმალ სეპარატისტებმა უმცროს ძმასთან ერთად სოფელ აჩაბეთიდან გაიტაცეს. Ამბობს, რომ გაუმართლა და 20 დღიან უმძიმეს ტყვეობას ცოცხალი გადაურჩა. მისი ძმა კი ოსმალ შეიარაღებულმა მებრძოლებმა დახვრიტეს. Აგვისტოს ომის მსხვერპლი ომიდან 5 წლის შემდეგ უშედეგოდ ითხოვს ომის დროს მომხდარი დანაშაულის გამოძიებას. ენვერ ბაბუციძე დარწმუნებულია, რომ გამოძიების შედეგად სამხედრო მაღალჩინოსნებისა და პრეზიდენტ სააკაშვილის პასუხისმგებლობის საკითხი დადგება. Rați ufrom meti davi hotevodi, ti s-a interesat. Sakașulca da, sakașulis mglur, hrovaca. Kami gama greba undozat, pulis semosula undozat, ti kidana. Hurașulic sa erti hidi konda da, imi sa petkeva davalit. Hidune e petkevi natro, halki argamosuli kune nakit. Აგვისტოს ომის გამოძიებას ითხოვს ის 700-მდე სამოქალაქო პირი, რომელთა ინტერესებსაც არასამთავრობო ორგანიზაცია წამების მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრი იცავს. Ომის მსხვერპლთა წამების საქმეები მთავარ პროკურატურას და რამდენიმე საერთაშორისო სასამართლოს გადაეგზავნა, კერძოდ ჰააგის ტრიბუნალს და სტრასბურგის სასამართლოს, თუმცა გამოძიება ამ დრომდე დასრულებული არ არის. Აღიძრა საქმე, მიმდინარეობს ძიება, რამდენად ეფექტურია ვერ გეტყვით, მე ამგონია რომ ეფექტური იყოს ძიება, იმიტომ რომ არ არის არანაირი დასკვნა. არ არის არანაირი ინფორმირება საზოგადოების დაუშვათ პროგრესზე ამ მიმართულებით. Ხო, თუ დაუშვათ ვერ იძიებ, რატომ ვერ იძიებ? Სად შეგეშალა ხელი? Რა დასკვნამდე მიხვედი? Თავარ პროკურატურაში აგვისტოს მოვლენების გამოძიება ორი მიმართულებით მიმდინარეობს. Ომის დროს სამოქალაქო პირების წინააღმდეგ განხორციელებული დანაშაული, რომლის გამოძიებაც ზურაბადეიშვილის მინისტრობის პერიოდში დაიწყო. სამი თვის წინ კი არჩილ გვილაშვილის უწყებამ შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროებთან ერთად ახალი საგამოძიებო კომისია შექმნა. Sama სახელმწიფო უწყებამ ერთობლივად უნდა დაადგინოს, ჰქონდა თუ არა 2008 წლის ომის დროს დანაშაულებრივ ქმედებას ადგილი ყოფილი ხელისუფლების მხრიდან. Აგვისტოს ომის დროს დაშვებული შეცდომების შესწავლის აუცილებლობაზე საუბრობს რეინტეგრაციის მინისტრი. პაატა ზაქარიაშვილი ამბობს, რომ მომხდარის თავიდან აცილება შესაძლებელი იყო. Uamroi factor se bosibisa, rom, esomi aruda moctarico. Samtu harod scotis saubarit sabolojau si midis vintaiet scomi samu sarutam isolobarak. Absolut isolobarak vintaiet isolopirolma. Tauria rogor miuade cu nakamde. Rogor miuade ikamde rogor vigatis mier gasolma. Truia muco gamuitio si uksavadi procesebi. Aesan cu tu isoloba. Nem to uela pirnu gavake to chevi saulot. Romat agar moctes israt moct. Shestome bi aris erti magra maris kide dana shaule. Da დანაშაულები, რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც დემოკრატიულმა სახელმწიფომ პასუხი უნდა გავცეთ მის მიერ დანაშაულს, რაც არ უნდა შეიძლება მიუღებელი ან ტკივნეული იყოს ჩვენთვის. Რა თქმა უნდა, თავი და ბოლო არის ჩვენი ქვეყნის ინტერესები და სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ გვინდა, რომ მართლაც დემოკრატიული სახელმწიფო ვიყოთ და ეს სახელმწიფო ეფუძნებოდეს ძალიან ძლიერ სამართლებრივ ფესვებს, რა თქმა უნდა, ის დანაშაულები და ჩადენილი იქნა გამოძიებული უნდა იქნას, რაც შეეხება შეცდომებს, გადაცდომებს, ამაზე რა თქმა უნდა თავისუფლი პოლიტიკური პასუხისმგებლობა უნდა დაცვას. Გამოძიებასთან დაკავშირებით დღეს შეფასებას პარლამენტარები აკეთებენ. Თავარ პროკურატურაში მიმდინარე გამოძიებას რუსეთიდან მართულ პროცესს უწოდებენ ნაციონალურ მოძრაობაში. საპარლამენტო უმცირესობა ირწმუნება, რომ აგვისტოს ომის მოვლენების შესწავლა ქვეყნის ინტერესებს აზიანებს. Მე არ გონია, რომ პროკურატურა საქართველოში, რომელსაც კავშირი ვერ ექნება ვერცა შემთხვევაში რუსეთის მხრიდან ჩართულ პირებთან და ვერ დაკითხავს მათ ამონთან დაკავშირებით, რაიმე ტიპის უფრო უკეთესი დასკვნა დადოს 2008 წელს ამონთან დაკავშირებით. ეს იგივეა, რომ ებრაელებს მოთხოვო, რომ იქნებ ისინი კარგად მოქცეულიყვნენ და ჰოლოკოსტი არ იქნებოდა, ან გალადამორის დროს უკრაინელებს მოთხოვო, რომ იმდო ჩავარდნენ გალადამორში და მოკლა 6 მილიონი, რომ მათ სათანადოს ენა ვერ გამოძებნეს რუსეთის საბჭოთა იმპერიას. ამდაგვარი რა საერთაშორისო სამართალში არ არსებობს, ეს მარტო არსებობს კვილაშვილის უწყებში. Აგვისტოს ომის მოვლენებთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიების პროცესში პროკურატურის ინფორმაციით ჩართულია ჰააგის ტრიბუნალი. საერთაშორისო სასამართლოს სისხლის სამართლის ექსპერტებმა იუსტიციის მინისტრთან და მთავარ პროკურორთან რამდენიმე დახურული შეხვედრაც გამართეს.